ქართული პანკროკის რეცეპტი ლადო გურდულმა თავის ჯგუფთან ერთად მსმენელს 20 წლის წინ გამოუწერა. კახა გუგუშვილი, ვოვა ვარდანიანი, შალვა ხაყანაშვილი და ლადო გურდული ამ ძირითადი შემადგენლობით რეცეპტი 87 წელს შეიკრიბა. ჯგუფს პერიოდულად ზაზა სახამბერიძე და სანდრო კაპანაძე უერთდებოდნენ. Рецептис მოღვაწეობა 7, მათ შორის ეს აუზზე დაკრული კონცერტი და 3 სტუდიური ჩანაწერია, საიდანაც ერთი ქართული როკის ისტორიას შემთხვევით შემორჩა. Режиссер, он сосна гадаего, садас дампида, რომ მოусმენ და ჩადო ოჯაში ტელევიზიაში 3 წლის შემდეგ, როცა ომები და რაღაცები საქართველოსში დაუწყე ამ ლენტას ზებნა და მომივედი ტელევიზიაში ზუსტად იგივე ადგილზე, ღია ის ოთახი, ზუსტად იგივე მაგიდაზე, იგივე უჯრაში და იგივე ნაირად მარტო ეს მე თერაპევი. და ესე გადავაჩინეს ჩანაწერის, რომ ნახოთ რა გამოდის. პირველად ეს ალბომი კანადაში 2 წლის წინ გამოსცეს ქართული ვერსიის პრეზენტაციისთვის ლადო ბურდული დღეს ემზადება. Конечно, до сих пор есть фанатики Ладо Бурдули, но такие фанатики Цоя или что-то. Საქართველოში შვეიცარიის ელჩის მოადგილე ნიკ იეგერი პოსტსაბჭოთა ალტერნატიულ მუსიკას უსმენს და კარგად იცნობს. მიუხედავთ იმისა, რომ ქართული არ ეს მის რეცეპტის ჩანაწერით იმ პერიოდის საქართველოსო ბევრს ხვდება. Например, Ладо поет там эти трудные годы, да, и он просто поет мне холодно, да, он поет. Но всем сразу понятно, что здесь кто-то кричит, он страдает. Сакутари коллекциистуис ам альбомс руси критикоси Артем Троицкий целодеба. Мас 80-ების рецепти каргат ахсус да пикропс, რომ ეს музыка დღესაც актуалурия. Я считаю, что в музыкальном отношении, в исполнительском отношении была очень сильная группа. В первую очередь потому, что Ладо Бурдули, конечно, очень сильный харизматик. То есть это яркая личность, это очень артистичный тип. Но поскольку рецепт это была действительно сильная, убедительная группа, то я думаю, что даже у этих старых записей есть какой-то потенциал для того, чтобы вдохновить и как-то раскачать и новое поколение грузинских рок-музыкантов. Ეს უნიკალური კადრები კიოლინში 92 წელს ირაკლი ჩარკვიანის Swan Songs-ის დღემდე ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული როკ ალბომის ჩაწერაზეა გადაღებული. ეს ალბომი ირაკლიმ სწორედ რეცეპტთან ერთად ჩაწერა. ჯგუფის ისტორია კი თბილისში ყოფილ უცხო ენათა ინსტიტუტში დაიწყო. Არა, მე ავსწავლოდი, მაგრამ ეს ინსტიტუტი იყო ერთადერთი ბაზა, აი დროინდელ დადაც ტაქსის რაღა ჯგუფი იყო, სამა კრემი და ვიღაც ტიპები იყვნენ, რა რომლებიც სულ აქ რაღაც ბაზა იყო და ბევრი ოთახი ჰქონდათ. სადაც ეს აპარატურა იდგა და სადაც გენიალური სიტუაცია იყო იმის, რომ ჯგუფებს ემუშავათ. აუ რა მაგარია. აი აქ ეს ოთახი იყო. მაგრა გაასწორა მართლა. იქ უდარნიკი იდგა და ჯგუ-ჯგუ მიდიოდა, ჯაგი-ჯუგები. მაშინ ჟურნალისტები კითხვებს ყველაზე ხშირად მუსიკის ნაცვლად გარეგნობაზე უსვამდნენ. მე რამდენადაც მითხრეს ყური გაიხრიტავ და რაღაც საინტერესო ისიც მითხრეს. არა, ყური და გაიხრიტე და რაღაც მთელი მობილიზაცია თუ რაღაც აზროვნება ერთ წერტილში შეერთდათ. ხა, ესე მიჭორია თუ მართლა თქვი არ. შენი სევისა თითქმული დარჩი ძვირფასო გრომ ვერ შეძლო რომ შეხებოდა შენ რარატომ იყო და რა არის თვის მოხდა უშენობა მოყვა პასუხი გამცანა. რეპეტიცია სიმებიან კვარტეტთან ერთად მის საძინებელში როკ მუსიკოსისთვის უჩვეულო დროს დილის 11-ზე იწყება. ეს ლადოს კიდევ ერთი პროექტია, ძველი სიმღერები ახალი კლასიკური ჟღერადობით. კლასიკური მუსიკა ჯერ ათლეტში, შემდეგ კონსერვატორიაში კონტრაბასის კლასში აითვისა. ოპერის ორკესტრშიც კი უკრავდა. პედაგოგად მოდიოდა ჩვენთან და ყველა იყო ბედნიერი, რომ ვაიმე აი ესეთ პედაგოგი და ნუ აი ეს მოტოციკლით და ესეთ ყავებში და ვა ვინ არის და ბოლოს აღმოაჩინა თურმე ლადო ბურდულია და ასწავლე კონტრაბას და ყავდა სულ თავის ხელა თითქმის თავის ხელა მოსწავლეები რა და ეს ბედნიერი შენამდე აქ იყვნენ სხვები მაგრამ მათაც არ ერქვა მათ სახელი შენი უღურებდი მათ და მე ვერ ხედავდი შენ ვერ ხებოდი მათ და მე ვერ გძნობდი შენ მე ვერ გძნობდი შენ ისე როგორც დღეს